გამარჯვებით ვიყოთ მეგობრებო. ეს შეხვედრა ბატონი თენგიზ ლიხამენჯიას ინიციატივით ხდება ეს მეცნიერთა კონგრესის დროში. ბატონი თენგიზი ერთ-ერთი ძლიერი ფიგურაა ჩვენ მეცნიერთა კონგრესში, თავის ეს არის იმ გუნდთან ერთად, ვინც იზიარებს მოსაზრებებს, ძალიან კონსტრუქციულ მოსაზრებებს მომავლის საქართველოსთან დაკავშირებით და ვინც ვიყავით პირველი პარლამენტის წევრები, ანუ უზენაეს საბჭოს წევრები, პირველი ეროვნული დამოუკიდებელი უზენაეს საბჭოს წევრები, გამსახურდიას პარლამენტს რომ მოვუწოდებთ. ესე იგი მე მახარებს ის, რომ ჩვენ ძალიან დიდ ნაწილს დღეს ძალიან კონსტრუქციული ურთიერთობა გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ სხვადასხვა პოლიტიკურ ხედვას წარმოვადგენდით მაშინ, ჩვენ დღეს ძალიან მაგრად და ძლიერად თანამშრომლობთ მომავლის საქართველოსთვის და არ ვსაუბრობთ იმაზე, რომ იმას კი ვთქმით, რომ უნდა გაირკვეს ყველაფერი, რაც მაშინ მოხდა, მაგრამ დღეს ჩვენ რეალობა გვაწუხებს და რეალობიდან გამომდინარე გამოსავალი უნდა მოიძებნოს. რადგან ეს შეხვედრა არის ბატონი თენგიზის ინიციატივით, მე ვთხოვ, რომ მეცნიერთა კონგრესის ეს ნაწილი წაიყვანოთ თქვენ და მე მზად ვარ, რომ ჩავერთო, რასაც გითხავთ თუ რაც იქნება საჭირო, მეც მომცემ საშუალებას ალბათ. აუცილებლად. მოგესალმებით, მადლობელი ტელევიზიას. იმისთვის, რომ ექსტრემალურ ვითარებაში გვიწევს ბატონო თემო და რა ვიცი, მივესალმები და ახლა ესე კაცმა ჭირი მარა და ჭირმა თავი ვერ დამალაო ჩვენზე ითქმის ხო ქვეყანაზე და გამოსავალი ყოველთვის უნდა მოვძებნოთ ყოველ შემთხვევაში ეს სტუდიები, ეს ჯგუფი, ეს მეცნიერთა კონგრესი, უზენაეს საბჭოს მნიშვნელოვანი ბირთვი იმის ეს არსებობს, რომ შესთავაზოს გამოსავალი კორექტულად ზეპარტიულ დონეზე ჯოგურ მსოფლმხედველობაზე და ფსიქიკაზე ამაღლებული, რა თქმა უნდა, განთავისუფლებული ამასგან და რა ვიცი, ერთად ვიპოვოთ გამოსავალი რა, როგორც ასეთი. ახლა ბატონო თემო ყოველ დღე აი ეს სულ უარესი და უარესი ხდება რა, ეს აი ეს დაპატიმრებების სერიები და ესენი ხო საერთოდ აი ყოველგვარ ზღვარს გადასცდა რა. და ახლა ჩრდილოეთ კორეის ახლა მოდელი თუ უნდა გააკეთონ, არ ვიცი და ჩვენ მაინც ბატონო თემო უზენაესად ამ ქვეყნის დამფუძნებლები ვართ. ვინმეს მოწონს, არ მოწონს, ნუ როგორ არის ეს ამბავი, თვითონ გაარკვიონ. ეს ახლა სიმპათია, ანტიპათიაზე მაღლა დგას ეს იდეა, დაფუძნება, დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი და თუ აქვს ამ ქვეყანას პერსპექტივა ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით და კიდე სხვა პარამეტრებით, თავისი აფხაზეთის თემატიკით, რეფერენდუმებით, თავისი ცხინვალის რეგიონის ასე ვთქვათ პრობლემის ხედვით და ასე შემდეგ, ეს არის აი ეგ დაფუძნებული და კეთილი ინებონ და ეზიარონ ამას და დიდწილად ჩვენ ამათ ვაცნობიერებთ და შეტყობინებებს ვაკეთებთ და სულისკვეთებას გადმოვცემთ და რეფერენდუმის შედეგებს და ასე შემდეგ. და ახლა ამ ყველაფრის გათვალისწინებით ბატონო თემო, ეს კოშმარული იყო თვითონ ახლა დაპატიმრება კი არის, მაგრამ მაინც როგორც ჩვენი კოლეგას ბადრი ჯაფარიძეს, რომელიც ერთ-ერთი დამფუძნებელია ამ უზენაეს საბჭოში, ცაგერიდან იყარა ხო მან კი და იქიდან გაიმარჯვა თუ ამბროლაურიდან იქიდან და დეპუტატი იყო საკმაოდ ისეთი იდეური პატიოსანი. მაგის შემდგომ ბატონო თემო მაგის ახლა საქმიანობა საბანკოს ამას ჩვენ არ ვეხებით რა თქმა უნდა. განსხვავებული ხედვები გვაქვს რბილად რო ვთქვათ, მე ეს თქვენს და კიდე ესეთ ადამიანის, მაგრამ რაც შეეხება დაპატიმრებას უზენაეს საბჭოს წევრის, რაღაც ყველას დაპატიმრება ესეთია არასასურველი და უსამართლო როგორც ასეთი დიდწილად, მაგრამ როდესაც დამფუძნებელს დაატყვევებ, დაიჭერ იმის გამო რომ კომისიაზე არ გამოცხადდა, როგორც ასეთი, ნუ ეს ახლა ნონსენსზე უარესია და თვითონ ეს არალეგიტიმურობის მომენტია და მთელი მსოფლიო რაღაც ყალყზე დგას და რა ვიცი რას არ ეუნება ამათ და იქ კიდე შექმნილი კომისია კიდე იბარებს აი ამ დამოუკიდებლობის აქტზე ხელის მომწერს და. პირდაპირ მერე საპატიმროში უსვებს. ეს ახლა კიდე მე კიდე ვიმეორებ, არანაირი დიფერენციაციები არა მაქვს პატიმრებში და მასაჯულების თვალსაზრისით, მაგრამ ეს ახლა მე ბევრმა დეპუტატმა ბატონო თემო გამაფრთხილა თხოვნით მომართა, რომ სოლიდარობა გამომეხატა, ასე ვთქვათ, ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, მე კიდე ვიმეორებ, მაგის შემდგომ პოლიტიკურ და ბიზნეს საქმიანობას მე არ ვეხები არანაირად შეგნებულად. ხა დანარჩენი კიდე ყოველდღიურად რაც ხდება, ეს გამკაცრებები, ეს რაღაც უბედურობები, რაღაც პრესის კანონი ბატონო თემო თუ გახსოვთ. ერთ-ერთი უპირველესი ამერიკის მაშინდელმა ადმინისტრაციამ რაც მოიწონა პრესის და ტელევიზიის კანონი იყო, თუ გახსოვთ, უზენაეს საბჭოს მიერ მიღებული და საკმაოდ გამართული იყო. ეს დასახიჩრებულია. პირდაპირ იდეოლოგიაზე, კონიუნქტურაზე და ხელშეუხებლობაზე და იმ იმაზე არის მორგებული, ასე ვთქვათ, რაღაც ესეთი სიტყვა რო არ წამოგცდეს, ზედმეტი და რაღაც ესე სიტყვების მთელი რიგი რაღაც ესე ჟონგლიორობები მიდინა, რომ რაღაც ესეთი სიტყვა თუ თქვი, ამით უფლება ეძლევა შემდგომ რომ რაღაც ჯერ ჯარიმები დაგაკისრონ და შემდგომ ციხეში გაგიშვენ ერთი რაღაც სიტყვით. მე იცით უნდა ვთქვა რა ბატონო თემო, ეს თქვენც გაგახსენდებათ. გახსოვთ, იყო ეგეთი ადამიანი, ზვიად გამსახურდიას მხარდამჭერით, ეს არის დაახლოებით 96 კლარა შუკვანი. გახსოვთ, რისთვის დაიჭირეს ეს? ტრანსპარანტი რო აწია ძირს არძიმბას მიერ, აი შევარდნაძეო, გახსოვთ 4 თუ 5 თვე დაიჭირეს ამის გამო და შემდგომ ახლა ედუარდ შევარდნაძე ფიგურა იყო, კაცო, ახლა მოგწონს, არ მოგწონს, ბევრი დანაშაულებები ჩაიდინა, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა მასშტაბური ადამიანი იყო და იმას მაინც ხვდებოდა, რომ რაღაც პატარ კაცურ რაღაცებზე, კარგად გამიგეთ, ვულგარურად ვიტყვი, არ უნდა ავარდნილიყო და ეს ახლა ხანგრძლივად არ უნდა გადაეტანა ეს სამთვიანი ისა და ერთწლიანი, ორწლიანი და ხუთწლიანი ამათ რო აქვთ მიკერებული მუხლები, ასე ვთქვათ, ამას არ იკადრებდა და გამოაშვებინა, ხო, თორე ეს გამომძლებელმა თავისით არ გამოუშვეს და დამეთანხმებით, ხო, ამაში ეს არის რაღაც სამარცხვინო რაღაცაა, ნუ ახლა არ ვიცი ამას რა ქვია რა. ამიტომ პრესის, ნებისმიერ პრესას აქვს თავისი, ეს არ უნდა გაცდეს, რა თქმა უნდა, რაღაც დაუშვებელ რაღაც ფარგლებს, საზღვრებში კი უნდა იყოს მოქცეული, მაგრამ ახლა მართველი ელიტის საჯილდაო ქვა იყოს და იქიდან იმართებოდეს და აბსოლუტურად თავისუფლების და დამოუკიდებლობის იდეა წაართვა, ესე არ გამოვა რა. ამიტომ იმას უნდა დაუბრუნდეთ იმ პრესს და ეს საჯაროდ უნდა მოხდეს ამის განხილვა, ისე რომ პრესას, ტელევიზიას და მის დამოუკიდებლობას არ შეექმნას, ასე ვთქვათ, პრობლემები. კიდე ახლა განსაკუთრებით კიდე ამ 50-ზე მეტი ამ პატიმრების მაგათი ბედი, მაგათი იღბალი, მაგათი ყოველდღე რაღაც გაუბედურებული რაღაც ესეთი კონფრონტაციული ფონო, არანაირი შემხვედრი ნაბიჯები, არანაირი ელემენტარულად არ არსებობს იმისკენ, რომ რაღაც თანხმობაში მოვიდეს საზოგადოება და რაღაც თანხმობის, რაღაც მსგავს იდეაზე შეთანხმდეს რა. აი რა უნდა გააკეთონ თვითონ იმ პატიმართა მშობლებმა, მე ვერ წარმომიდგენია, არ ვიცი რა. ეს ბოიკოტის იდეა კიდე წამოვიდა და კიდე ბატონო თემო განსაკუთრებით კიდე საგანგაშოს მინდა მივაპარო კიდე. ეს ხო საგანგაშოა ეს ყველაფერი რა ჩამოთვალეთ, მაგრამ კიდე უფრო ძალიან საგანგაშოა, როდესაც აი გეოპოლიტიკური თვალსაზრისით აი ამ იმას უყურებთ რა, როდესაც ახლა იქ ირანის საელჩოში სამძიმარი, იქ რაღაც ისრაელისადმი დამოკიდებულება, მანდამდე პრემიერის ჩასვლა და სიკვდილი ისრაელს და ამერიკას ხმამაღლა. ნუ მე არ ვიცი ახლა თუ ამათ უნდათ რომ ჰეზბოლას და ამის მსგავს უჯრედად გარდაიქმნენ და ეგ დასაყრდენი იყოს, ეს წინასწარ წაგებული თამაშია და ქვეყანას და თვითონ მის მესვეურებს ეს ძალიან ძვირად დაუჯდებათ. გარდა ამისა კიდე კავკასია, საქართველო ყოველთვის იყო, ასე ვთქვათ, კავკასიის ლიდერი ქვეყანა, კულტუროლოგიურად, გეოპოლიტიკურად, ეთნიკურად, მრავალფეროვნებით და ასე შემდეგ. თორე ახლა ამ დამოკიდებულებით განსაკუთრებით რისი თქმა მინდა, რომ აი, როდესაც სომხეთმა, ხო, პირდაპირ ღიად გამოაცხადა ევროკავშირისადმი და დასავლური ვექტორისადმი მხარდაჭერა, ძალიან საშიში ხასიათი მიიღო აზერბაიჯანის და რუსეთის იმა, კი იცით თქვენ რაც ხდება იქიდან, ისინი გამოაძევეს, ერთი აზერბაიჯანელი დაიღუპა კიდევაც, აქედან საპასუხოდ ამათმა სპეცსამსახურები დააპატიმრეს, როგორც ასეთი. გასაგებია ხო ეს რისკენ მიდის? ჯერ თვითონ რუსებს იმაზე უნდა ეფიქრათ, როდესაც ყარაბაღის პრობლემა ვითომ აწესრიგებდნენ და სინამდვილეში ეს გაიცვალა აშკარად შემდგომ უკვე დაიჭირეს აზერბაიჯანის და თურქეთის მხარე რუსებმა აშკარად დამეთანხმებით სულ ყველა ხო? რის გამოც შემდგომ ფრანგულმა ლობმა საფრანგეთში მყოფმა ფრანგულმა ლობმა პროტესტი გამოაცხადა და თვითონ პრეზიდენტი პაშინიანიც აიძულა რომ ეს ვექტორი შეეცვალა. ვითარება არის სულ სხვა აბსოლუტურად რა, ელემენტარულად. ერთის მხრივ ის შავი ზღვის ბასეინი, სადაც შედის უკრაინა, თურქეთი, ბულგარეთი, რუმინეთი, იქვე ახლოს ყოფი დიდი ბრიტანეთის ფლოტი და მისი ისა და შეერთებული შტატები და პირდაპირ კონგრესის მიერ, სენატის მიერ მიღებული გადაწყვეტილება, რომ ჩვენ არ დავთმობთ ამ რეგიონს, ხაზგასმით მიიღო, ხო, ამ რომელიც სენატს შემდგომ განსახილველად აღსასრულებლად გადაეგზავნა, აი ამ ვითარებაში ვიმყოფებით. ჩვენი მდგომარეობა არის ურთულესი რა, როგორც ასეთი. ამიტომ შენ თუ კავკასიაში რაღაც შენი ადგილი ისტორიული გინდა, თანხმობა გინდა მეზობლებთან იმის გარეშე, თანხმობის გარეშე ამას ხო ვერ მიაღწევ, ხო, ელემენტარულად, ხო? მაშინ როდესაც აზერბაიჯანმა და სომხეთმა განაცხადეს უკვე თავიანთი, ასე ვთქვათ, ადგილსამყოფელი და მომავალი. მათ უკან შავი ზღვის ბასეინში ვინც სადღაც ესეც გასაგებია. ჩვენ ვდგავართ ძალიან რთული იმის წინაშე და მთელი დასავლეთი და ისრაელის საელჩომ მაგერ ისე კი გამოაცხადა, რომ მორალურად გაუმართლებელი იყო იმ სამძიმრის გაგზავნა იმ ფორმითო, როგორც საქართველოს მთავრობამ გააკეთა. აი ვდგევართ ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, არჩევნის წინაშე. აქ საზოგადოებამ, რა ვიცი, გამოსავალი როგორ უნდა ნახოს, არანაირ არც პოლემიკაში, არც განხილვაში, ამ იმაში ეს ხელისუფლება არ შემოდის. ამ საკითხებში კი არა, აგერ ბატონო თემო, თქვენ რო გაქვთ ეს წიგნი, გენიალური წიგნი, აგერ კიდევ ერთხელ მინდა სულ უნდა უფრიალოთ ამას. საქართველოს ინტეგრალური რესურსები გივი თალაკვაძე, იოსებ არჩვაძე, ხო? გენიალური წიგნი ამხელა მოცულობის. ასევე მე კიდე მოვიტანე ჩვენი გარდაცვლილი მეგობრის ინდუსტრიული სოფელი მომავლის გლობალური გამოწვევა. რევაზ ასათიანი, პაატა კოღუაშვილი უზენაეს საბჭოს წევრი და ამ ჩემი პროექტის გუშინდელ დღეს ხვალ ერთ-ერთი დამფუძნებელი, როგორც ასეთი. აქ დეტალურად არის აღწერილი თუ რა სახე უნდა მიიღოს ქართულმა სოფელმა ცივილიზირებული ულტრათანამედროვე თვალსაზრისით, რომ შეინახოს თავის თავი და თავისი გეოპოლიტიკური ფუნქციაც კი შეიძინოს, ანუ საზღვარი გაამაგროს. აი ეს წიგნი ამაზე არის გათვლილი, მეცნიერულად, კულტუროლოგიურად, ყველა მრავალწახნაგოვანი ის არის და ეს სამაგითო წიგნი უნდა იყოს როგორც პოლიტიკოსებისთვის, ასევე ესეთი მოხელეებისთვის და ნებისმიერი მოქალაქისთვის, ვისაც ამ ქვეყნის კეთილდღეობა, ტერიტორია და მისი განკარგვა უძრავი მოძრავი ქონების და განსაკუთრებით მიწის და მისი მიწა-წყლის და ხე-ტყის განკარგვა უნდა. ამ წიგნის და ამ მეცნიერული იმის გარეშე და მეცნიერთა კონგრესი ამ იდეას ემსახურება, ფასდაუდებელი საუნჯი არის ეს ორი წიგნი და ამის გარდა კიდე სხვადასხვა ადამიანები მოღვაწეობენ ანალოგიურად და მეცნიერთა კონგრესი და ჩვენი გადაცემები და გამოსვლები, ყველა მისი გამოსვლა ემსახურება იმას, რომ შესაბამისი რეზონანსი მოხდეს ამ თვალსაზრისით და ის ადამიანები, ვინც პოლიტიკაში არიან, კეთილი ინებონ, გააცნობიერონ თავიანთი ადგილი, თავიანთი ფუნქცია და შესაბამისად იმოქმედონ აი ამ თვალსაზრისით რა. აი ძირითადი საკითხები მე კი გითხარით ბატონო თემო, ახლა იქ მოშიმშილებზე და იმებზე არ შევჩერდები და თქვენი დამოკიდებულებაც, როგორც თქვენ გენებოთ, მინდა რომ თქვენც შეეხოთ ამ საკითხს განსაკუთრებით ამ დაპატიმრების ასე ვთქვათ აქტებს და რა გამოსავალი არის, აი გითხარით ეს. მეც ვარ ძალიან ბევრი რამით, რასაც თქვენ საუბრობთ შეწუხებული. მაგრამ ჩვენ ერთი რამე გვაერთიანებს ბატონო თენგიზ, რომ ჩვენ ვებრძვით მიზეზებს და არა შედეგებს. დიახ, ეგ უბედურებაა. საქართველოში არის ბრძოლა შედეგებთან. ის რაც ხდება დღეს, ეს დაპატიმრებები და ეს ყველაფერი არის შედეგი. მაგრამ მიზეზი არის სხვა რამე. მიზეზი არ არის მარტო ოცნებაში, მიზეზი არ არის მარტო ნაციონალურ მოძრაობაში, მიზეზი არ არის მარტო ესე იგი. ხაზგასმით მინდა ვთქვა მოქალაქეთა კავშირში არც აღორძინება, რა ვიცი რომელი პოლიტიკური ძალები იყვნენ. მიზეზი არის მართვის სისტემაში, რომელიც ქვეყანაში ჩამოყალიბდა. მართვის სისტემა არის კორუმპირებული. თუ თქვენ მე მეტყვით იმას, რომ ოდესმე საქართველოში დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომ იყო სვლა იყო დემოკრატიისკენ, მე მოგისმენთ თქვენ და გეტყვით, რომ კი ბატონო, მე გეუბნებით, რომ ამ 35 წლის განმავლობაში საქართველოში სვლა არ ყოფილა დემოკრატიისკენ, ამიტომ ვინც ციხეში ზის, იმის დამსახურებაცაა ეს და ვინც გარეთაა, იმის დამსახურებაცაა. ნამდვილად. რეალურად ეხლა, როდესაც შენ ხელისუფლებაში ხარ და ეს იყო მოქალაქეთა კავშირი, მერე მოქალაქეთა თქვენ გონიათ რომ მოქალაქეთა კავშირის გარდა ვინმეა დღეს ხელისუფლებაში? არანაირად. ძირითადი ბირთვი ეგენი არიან. მოქალაქეთა კავშირი იყო, მერე გახდა ოცნება, მერე გახდა ნაციონალური მოძრაობა, მერე გახდა ოცნება. ის ბიზნესმენები ვინც არიან, რომლებიც კლავენ პრაქტიკულად ბიზნესს ქვეყანაში და ბირთვი ეგ არის. ნუ რეალურად ეგრეა, ხომ? ეხლა ამიტომ ჩვენ დღეს რა თქმა უნდა თქვენ სწორი ხართ, ეხლა მე არ მიმაჩნია იმათ რომ დაჭერებშია გამოსავალი, სად ჩემ პოზიცია არის რომ დაჭერებით სადმე ქვეყანა რამე წინ წასულიყო, ეგეთი რამე არ მინახავს. ამ დაჭერების შედეგი იქნება ის, რომ დაჭერილები დაიჭერენ დამჭერლებს. აუცილებლად, ცოტა ხანში იქნება და ეს ასე გაგრძელდება, ვიდრე არ მოხდება ის, რაც თქვენ ჩვენ ყველამ ერთად ვთქვით, რომ ეროვნული თანხმობის პარლამენტის იდეა. რა თქმა უნდა. ჩვენ გამოსავალს როცა ვეძებთ და ვამბობთ იმას, რომ ყველაფერი დადგება თავის ადგილზე, ერთხელ აღარ უნდა იყოს ქვეყანაში პარტიული პარლამენტი, პოლიტიკური პარლამენტი, არ კლანური პარლამენტებია, კი ბატონო, გეთანხმებით, არ უნდა იყოს ეს, ამიტომ ჩვენ წავედით დიდი გზით, თქვენ რა წიგნებსაც უყურებთ ეხლა. თუ თქვენ, ბატონ თენგიზ, ყველა პარტიას იცნობთ. ეხლა თქვენ ზვიად გამსახურდიას გუნდში ერთ-ერთი დიდი ფიგურა იყავით და კომიტეტის თავმჯდომარე იყავით, ხო ესე არა? და ნუ თქვენ მიმართ მე ვიცი როგორი იყო დამოკიდებულება არა მარტო ბატონი გამსახურდიასი, არამედ ვთქვათ გუნდში როგორი იყო დამოკიდებულება და გეკითხებოდნენ, მოდიოდნენ რაღაც და ასე შემდგომ და ნუ ეხლა მე ამიტომ ვამბობ, ამიტომ ვაფასებ თქვენ ღვაწლს და ვაფასებ იმას, რომ თქვენ ამ ეს პიროვნება არა თქვეფილ ხართ, არ შეგიცვლია, მაგრამ ყველა პარტიას ხო იცნობთ. თუ თქვენ მე დღეს მაჩვენებთ რომელიმე პარტიას, რომელსაც აქვს ქვეყნის პოტენციალის ანალიზი, თუ მაჩვენებთ რომელიმე პარტიას, რომელსაც აქვს დღეს არსებული ქვეყანაში მდგომარეობის ანალიზი, თუ თქვენ მაჩვენებთ რომელიმე პოლიტიკურ ძალას ხელისუფლების ჩათვლით, რომელსაც აქვს ამ მდგომარეობის ქვეყანაში ეს პოტენციალი რომ მოვიყვანოთ მოქმედებაში, მე ჩამოგართმევ ხელს და გეტყვი, რომ ბატონო თენგიზ, თქვენს გვერდით ვარ და მიმიყვანი ამ პარტიაში და წევრი ხდებით. თუ ამას მაჩვენებთ. თქვენ ამას მე რომ ვერ მაჩვენებთ, ეხლა ამათი კი არ გეუბნებით ნიშნულობებით, ჩვენ გვისაუბრია ამაზე და ვიცი, მაგრამ მინდა საზოგადოებამ მოისმინოს, ეს მარტო ჩემი აზრი კი არ არის, ჩვენი შეჯერებული აზრია, ხო, რომელსაც ვლაპარაკობ. ეხლა აგერ, აი მე აგერ მაქვს ერთი რამ ჩამოყალიბებული, რომელსაც ჩვენ ადრე გვისაუბრია. აი მე სად ვხედავ იმას, შეხედეთ, მივმართავ ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ქართულ ოცნებას, ნაციონალურ მოძრაობას და მათ დანაყოფებს, უპირველესად თანამემამულეებს. ვისთვისაა საკამათო, რომ ფულით მოპოვებული ავტორიტეტი ყალბია? თქვენთვის ვიცი რომ არ არის საკამათო და უამრავი ადამიანი ვინც ისმენს, რომ ფულით მოპოვებული ავტორიტეტი ყალბია, მაცდურია, ხალხის სატყუვარაა, ანგრევს ქვეყანას და მხოლოდ ინტელექტით მოპოვებული ავტორიტეტი და ფული აშენებს ქვეყანას, ქმნის მომავალს. ხო ამაში ერთნი ვართ? კარგით. იქნებ ვთქვათ მაშინ, თუ ეს ასეა, იქნებ ვთქვათ დღეს თუ წინა ხელისუფლებებში რომელი მაღალი რანგის ხელისუფალს აქვს მოპოვებული ავტორიტეტი და ფული ინტელექტი? მითხარი რა კაცი არა ხარ კაცო. მითხარი არ მინდა დღეს ნუ მეტყვი, მითხარი რომ ბატონ თემურ დავჯდეთ კიდე აგერ ერთი კვირის შემდგომ, 10 დღის შემდგომ, ვიცი რომ მეცნიერთა კონგრესის განწყობა თქვენდამი როგორია, დღეს დარეკეთ და აგერ ვთქვით რომ კი ბატონო ჩვენ შევცვალეთ ჩვენი პროგრამა და ვთქვით რომ დავჯდეთ, იმიტომ რომ თქვენ წესიერი კაცი ხართ, მამულიშვილი ხართ, ორგანიზებული კაცი ხართ და ყველაფერს რო თავი დავანებოთ, დამოუკიდებლობის აქცია ხელმომწერები ვართ ჩვენ, რომელიც მასხრად ვართ აგდებული ამ ქვეყანაში ბატონო. გარიყულები. როდესაც თქვენ მე და ყველამ მასხრად ავიგდეთ თავი ამ ხელისუფლებებისგან, ვინც ხელი მოვაწერეთ იმას და როგორადაც გვექცევიან, მაშინ დამთავრდა ყველაფერი. აი ისა მიზეზი, რომ ჩვენ მასხრად აგვიგდე, რა ამას რა დამოუკიდებლობა უნდათ ამათ, რომ ესე იგი ჩვენ ხელი მოვაწერეთ იმას და კაცის შვილი არაფრად არ გთulis ამ ქვეყანაში, ნუ ხლა რა უნდა იყოს? აი გავაგრძელოთ, ესე იგი გითხარით, რომ რომელი მაღალი რანგის ხელისუფალს აქვს მოპოვებული ავტორიტეტი და ფული ინტელექტით? მითხარით ქვეყანაში თუ გვყავს ერთი მდიდარი,. მილიონერი როგორც თქვენ ხართ, იმათ ვეუბნები დეპუტატებს და ივანიშვილს და არც სააკაშვილს 51 ყავთ ეგეთი ბატონო, მილიონი თუ ყავს ერთი მდიდარი მწერალი, მხატვარი, მეცნიერი, მუსიკოსი, თეატრალი, ექიმი, პედაგოგი, ერთი მითხარით. კი ბატონო, აი მიზეზი არის ამაში. როდესაც ჩვენ და ეს ხალხი, ვინც ჩამოვთვალე, მხატვარიც, მწერალიც, მეცნიერიც, მუსიკოსი, თეატრალიც, ექიმიც, პედაგოგი, ფეხქვეშ ეგება აი ამ ვიღაც მილიონერებს და მილიარდერებს და ამის მოვკითხოთ ჩვენ თავს, ნუ ეხლა მე ამას ვამბობ, თორე სხვას კი არ ვადანაშაულებ. რომელი მაღალი რანგის ხელისუფალი დადიოდა ან დადის მეტროთი ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტით. მითხარი თუ კაცი ხარ ერთი, მინისტრი მითხარი ერთი. ერთი მე გეტყვი მსოფლიოში უამრავს ამერიკაში და სხვაგან. ბატონო თემო, დანიის პარლამენტს შეხედეთ, ველოსიპედებით რომ მიდის ხალხი და მერე ჩვენ პარლამენტს მე ვნახე შვეიცარიის პირველი პირი ვნახე რომ მიფრინავდა სხვაგან, მოვიდა ველოსიპედით მიაბა იმას დაჯდა და თვითმფრინავით ხო წავიდა იქ და რო ჩამოვიდა და წავიდა პირველი პირი დაცვა და რაიმე არ ყავდა მაგ ეხლა აქ არ მიწერია მაგრამ ერთი მაჩვენეთ რომელიმე მინისტრი გამგებელი და ამის შემდგომ რომელსაც დაცვა არ აყავს და მაჩვენეთ ერთი რომელიმე ორგანო უნივერსიტეტის რექტორატი რომელიმე ინსტიტუტი რომელიმე სადაც უშიშროების წარმომადგენელი არ მართავს ყველაფერს. ამიტომ როცა მე მეკითხები ამას, ხო იცი რა, ჩვენ ვიცით დაახლოებით, მე ვიცი თქვენ რას გაცემთ, მე რაც პასუხსაც გაცემდით თქვენ, მე რომ მეკითხა იგივე პასუხს გასდევთ ეხლა, ხო მე თქვენ. რომელი ცხოვრობდა და ცხოვრობს ხალხის განწყობით, ცხოვრობს ისე, როგორც მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა. თუ თქვენ ერთ მინისტრს მეტყვით, შევარდნაძის პერიოდიდან მოყოლებული არის ვიღაცები იქ იყვნენ, მაგრამ იმის მერე იმისი რა ქვია სააკაშვილის, ივანიშვილის პერიოდი, თუ ერთ მინისტრს მეტყვით, რომ ხალხის ცხოვრებით ცხოვრობდა, ხალხისთვის ცხოვრობდა და ცხოვრობდა ისე როგორც ხალხი. აი მაშინ მე გეტყვით თქვენ იმას, რომ თქვენ სწორი ხართ მე ამას ვებძვი. ამისთვისაა ეს მეცნიერთა კონგრესი. შემდგომ, ესე იგი, თუ ასეთები არ გვყავს, არის თუ არა ეს 21 საუკუნის კლასიკური ფეოდალური წყობა, სადაც მმართველობაში არიან არა ინტელექტუალები, არამედ მდიდარი მონები? შეგაკამათეთ ბატონო, მე ხო არ გები, ჩვენ ეხლა მე კი ვიცი, იმიტომ კი არ აკამათები, რომ ისე ჩვენ ერთი აზრი გვაქვს ამაზე, ხო? ნუ ვისაუბრია და ესაა მეცნიერთა კონგრესი, რომ მაგრამ ამას ვლაპარაკობთ ხალხისთვის. რატომ აკადრებთ ბატონო ბიძინა და პარტიებს მოგვართავთ ამას საქართველოს? და რატომ ვაწერთ მონობას ხელს ჩვენ, ვინც ამას ვითმენთ, ღირს დაფიქრებად, რომ ეს ყველაფერი გახდეს დიდი დისკუსიის საფუძველი. აი მე გამოსავალს ვხედავ, ვიმეორებ იმაში, რაც თავში ვთქვი, იმ საზოგადოებრივ პარლამენტში. ეხლა ვინმე იკითხავს, კი, მაგრამ თქვენ რა ნაბიჯები გადადგით? მოდი ეხლა მე და თქვენ გადადგმულ ნაბიჯებზე ვილაპარაკოთ და მე რაღაცა გამომრჩება და თქვენ დაამატეთ. პირველი რა იყო? თქვენ და ბატონი ის იყავით მისული ჩვენ რო სიყვარულით პუპუზას ვეძახდით და ბატონი ნოდარ ნათაძე იყავით რამდენიმე პიროვნება და პრეზიდენტთან ქონდა ძალიან გულახდელი და ადამიანური საუბარი. და მჟავია ბატონო მაგას კი ბატონო მერე აი ხო ნოლი ნოლი. კარგით. ჩვენ რა გავაკეთეთ ეხლა? აი როცა არის ესე ჩვენ გავაკეთეთ ის რომ როდესაც არჩევნები შედგა ჩვენ და მეცნიერული ფასეულობებით მივედით ბატონო თემო დაუტოვეთ. თქვენ ხო იცით რომ მეცნიერთა კონგრესს რატო არ მეცნიერთა კონგრესი ხო არ იღებდა არჩევნებში მონაწილეობას? ჩვენ ვთქვით რომ თუ გაიზიარებთ მეცნიერთა კონგრესის კონცეფციას ეროვნული თანხმობის პარლამენტის თაობაზე გენაცვალეთ, მოვდივართ მოხვებით. არ გააკეთეს ხო? შევთანხმდით რომ მეცნიერთა ხალხის მიერ დასახელებული შემდგარიყო ერთი გუნდი და კენჭი ეყარა. რა უქნეს იმ პარტია თეთრებს, ყველა სასამართლო მოვიგეთ და წაგვაგებინეს იმით, ჩვენ ერთადერთი და არ დაგვიშვეს არჩევნებზე, რატომ არ დაგვიშვეს? თურმე დაგვიგვიანებია 2 თუ 3 საათით შეტანა იმისი ბოლო იმაზე. ერთ სასამართლო მოვიგეთ, მეორე ბოლო ინსტანცია არა, ნუ ბოლო ის რაც იყო განხილვა, ბიჭო მე ვეუბნები რომ ნამუსი არა გაქვთ, მოგვიგეთ შინაარსში, მოგვიგეთ საკითხის დაყენებაში, არა. კარგით, ამის შემდგომ რა გავაკეთეთ? ვთქვით რომ ეს არჩევნები არ არის რაღაცა, მაგრამ არ გავბოროტდით და მივმართეთ, როცა წავიდნენ ისინი, უთხარით პარტიებმა ხო უარი გვითხრეს, თქვენ იცით ძალიან კარგად რომ ამ პარტიებს, უამრავი დღეს ციხეში ზის, მიუტანა ბატონმა ჯუმბერ კოპალიანმა მიუტანა წერილი, სადაც იყო რომ გამოსავალი ეროვნული თანხმობის პარლამენტშია და ნუ იბრძვით სისულელეებისთვის, ყველას უნდოდა ვითომ ერთად იჯდნენ, მაგრამ სინამდვილეში ერთმანეთის მტრები იყვნენ და დადასტურდა ეს ხომ. არავის არ უნდა ბრძოლა საქართველოსთვის. ყველა პარტიას უნდოდა და უნდა ბრძოლა თავისი ინტერესებისთვის. ეს გიჟები აღმოვჩნდით თქვენ, მაგრამ კარგი გიჟები აღმოვჩნდით, როგორც იტყვიან აი ამ მეცნიერთა კონგრესში, როცა ვამბობთ, რომ ჩვენ არ ვიბრძვით თანამდებობისთვის, მაგრამ ვიბრძვით იმისთვის, რომ საქართველოში იყოს ეროვნული ხელისუფლება, მოვიდეს ხელისუფლება, რომელშიც იქნებიან ინტელექტუალები, რომელშიც იქნებიან ესე იგი პოლიტიკოსები და რომელშიც იქნებიან ესე იგი იურისტები, როგორცაა ყველა ფილოსოფოსები, აი მითხარით თქვენ ინტელექტუალი რო არ არის გასაგებია, მითხარით ერთი თქვენ, აი რომელი პოლიტიკოსია პარლამენტში დღეს, რომელი? ერთი ხელის ხუთის თითია ხო საკმარისი რომ დაასახელო საქართველოში პოლიტიკოსთა რაოდენობა. მე შეიძლება არ მომწონდე ბევრს, ან მე არ მომწონდე ვიღაც, მაგრამ მე ვიცი რომ პოლიტიკოსი ვინ არის, მე არ მომწონს ისინი, მაგრამ ვიცი რომ რეალურად, აი მაგალითად პოლიტიკოსია გინდა არ გინდა პარლამენტის თავმჯდომარე რომ იყო ჩვენი ივანიშვილის დროს რესპუბლიკური პარტიის დავით უსუფაშვილი პოლიტიკოსია. თინა ხიდაშელის მეუღლე. ხო, თინა ხიდაშელის მეუღლე. მე თინა ხიდაშელზე ვერ ვიტყვი რომ პოლიტიკოსია, მაგრამ აი ეს კაცი პოლიტიკოსია. ვთქვათ, ბოკერია, მე არ მომწონს, მაგრამ პოლიტიკოსია. რა განსხვავებაა ჩვენ შორის? ერთხელ მე უსუფაშვილს ვუთხარი ასეთი რომ და მინდა ეს გადაცემა რომ მოისმინოს, რომ იქ და იყო საკითხი და ერთი 40 კაცი ვზივართ, იყო ლაპარაკი და მე საქართველოში ორი პოლიტიკოსი ვიცი, ერთი ანგრევსო და მეორე აშენებდაო და თურმე ვინც აშენებდა მე ვარ, ორი პოლიტიკოსი ყოფილა სულ საქართველოში და მე ვთხარი თუ საქართველოში მხოლოდ ორი პოლიტიკოსი ვართ და ერთ-ერთი მე ვარ ვინ მზივარ აქ, მეორე სააკაშვილიაო თქვა და ისო ანგრევსო და ეს მეორე აგერ არისო. მე ვეუბნები, მიმის მერე ვეუბნები სულ, ერთი მოდი მეთქი, დავიდეთ და ვისაუბროთ. თუ ასეა, აი ჩვენ შორის რა განსხვავება არის მეთქი, ნახეთ, თქვენ პარლამენტის თავმჯდომარე ხართ და ყველაფერს აკეთებთ იმისთვის, რომ არ დაუშვათ პარლამენტში, თქვა ჩემნაირი. აი მე რომ ვიყო მეთქი პარლამენტის თავმჯდომარე, ყველაფერს გავაკეთებდი, რომ შენნაირი ყოფილიყო პარლამენტში. იმიტომ რომ გამაძლიერებდა მე. რა თქმა უნდა, შენი იდეოლოგია კი არ ყოფილიყო პარლამენტში, შენნაირი ყოფილიყო, რა გეშინიათ მე? აი ეგ რობაში გაძლიერდება. აი ეს არის ჩემი პასუხი, რომელიც არაერთგზის გავეცი და მივეცი, მაგრამ ჩვენ ამ პარტიებს ხო მივმართეთ კაცურად, თქვენ მართალი ხართ, მე ვუთხარით, რომ ბიჭო, ეროვნული თანხმობის პარლამენტშია ხო ეს 2018, 20 წლები, მერე 24 წელში, არა, არა, არ გვინდა. ზიხართ ციხეში ეხლა, არ გინდოდათ? არ გინდოდათ რა, მე კი არ გეუბნებით რომ კარგია რომ ზიხართ, ცუდია, უნდა ვიბრძოლოთ რომ არავინ არ იყოს ამ ხელისუფლებისთვის ჯობს რომ არავინ არ იყოს ციხეში. ამათ ყალბი გმირები შექმნეს, მე ციხე მაწუხებს ძალიან, იმიტომ რომ ციხიდან გამოსულ რო გამოვა, გაშენთილი იქნება. ჯაბა იოსელიანი რა გახდა? კი. გამოვიდა და გმირი გახდა. კი ბატონო. მე გეუბნები რომ მე ჭანტურიას მიმართ მქონდა პოლიტიკოსი იყო, მაგრამ ავანტიურისტი პოლიტიკოსი იყო და ციხიდან გამოსული გახდა გმირი. კი. ყველა ციხიდან გამოსული ვინც კი გამოვიდა საქართველოში და მსოფლიო მასშტაბით. ლუკაშენკოც კი ერიდება ბატონო თემო პოლიტიკოსების დაჭერას. გეთანხმები ეხლა ბიძინა ივანიშვილი თვითონ არ არის პოლიტიკოსი. აზრზე არ არის. მაინტერესებს აზრზე არ არის პოლიტიკის ხალხს გონია რომ ამით ბიძინას იმას ვაკრიტიკებთ. თქვენ ხართ ცოდვა რომ ირჩევთ იმ კაცს და იმას ეგებით ფეხქვეშ, რომელიც თვითონაც იცის რომ არ არის პოლიტიკოსი, აზრი არ არის პოლიტიკის და ამ ქვეყანაში არ იცნობს ხალხს, ვინც მისი მონაა, ვინც მას უმღერა, ვინც იმას, აი თქვენ ხო ხედავთ მეცნიერთა კონგრესში ეხლა დღეს აი გადაცემა რო გქონდა ჩვენ, ამ ხალხს 80%-ს არ თქვენ და არც მე არ ვიცნობდით, ხო? ნათესავია თქვენი, ჩემი თუ ვინ არის ეს ხალხი? მოვიდა და ესენი არიან ძალიან საინტერესო პიროვნებები. ნამდვილად. და ამიტომ ვამბობ იმას, რომ ბიჭო, ამ ხალხს სჭირდება მხარდაჭერა, ამ ხალხს სჭირდება გვერდიდგომა. ესენია ძალიან მნიშვნელოვანი რამ. აი დღეს ახლა რამდენიმე გადაცემა რომ იყო, ზურაბ ქუმსიაშვილი გინდა, აგერ გიორგი წივწივაძე გინდა, ნუ ახლა ფართოდ თენგიზზე არ ვლაპარაკობ. ნუ აი აგერ ვთქვათ მარიამ კიკაძე, რომელიც იყო იქეთ, ვთქვათ აი ატა კოღუაშვილის პრაქტიკული მემკვიდრე ამ საკითხში. შეეუბნები რა, ნუ ქალბატონი მარიამ. კი, ამისინ იყო პიროვნება, რომელიც ვთქვათ დავით გალეგაშვილი, ნუ ესენი არიან ძალიან სერიოზული ფიგურები, ვინც მოვიდნენ იქ, ჩვენ არავის არ ვიცნობდით, სისტემამ მოძებნა, ხალხმა დაასახელა, ხომ? აი ხო მაგალითად მე აღფრთოვანებული ვარ, აი მედია აბაშიძე. აი თუნდაც ჩვენი ტელევიზიის დირექტორი, ვინც არის მანანა იმედაძე, ვინმე იცნობდა? მაგრამ არის იშვიათი მარგალიტი. უდახვეწილესი პიროვნებაა, აი რომელსაც ვთქვათ, აი მიდგომა შეუძლია რაღაცა უმაღლესი პასუხისმგებლობა გააჩნია, მე აი ცხოვრებაში რო იშვიათად შემხვედრია რა, ბიჭო, ამ ხალხს ყველას თავის, მაგრამ ხომ მოიძებნა, როგორ თანამშრომლობენ მერე ესენი ერთმანეთში, როგორი განწყობაა ყველაფერი, ხო, რა არის ამ ქვეყანაში, რატო უნდა ვიყოთ დაპირისპირებული? კარგი, პარტიებმა არ მიაქცია, ხელისუფლებამ არ მიაქცია, როგორი თბილი წერილი გაეგზავნა ბიძინა ივანიშვილს, ბატონო ბიძინა, ეს შანსი არ გაუშვათ ხელიდან ეროვნული თანხმობის პარლამენტი. არა, დაპირისპირება, კარგით. მივხვდით, რომ იქ არაფერი გამოდის. პრეზიდენტს, როგორც თქვენ ცალკე რო შევხვდით, ჩვენ მერე მივწერეთ, რომ პრეზიდენტო ნუ გახდები მხარე ნუ გახდები ვეუბნებით. და მოდით შეერთით მეცნიერებთან, ავტორიტეტი პრეზიდენტი ხართ და ამის გამო გაქვთ ავტორიტეტი, თორე ხა პრეზიდენტის გარეშე მას ავტორიტეტი სტატუსის გამო ქონდა ავტორიტეტი და უთხარით, რომ თქვენ არ გაქვთ უფლება მორალური, თუნდაც ბიძინა ივანიშვილის მიერ შექმნილი ხართ პრეზიდენტად, დანიშნული ხართ პრეზიდენტად, არ გაქვთ თქვენ უფლება რომ ებრძოლოთ მას, ისევე როგორც ვთქვათ დღეს გახარია და სხვები რომ გამოდიან და მე გახარია მგონია რომ ძალიან კარგად არის ბიძინა ივანიშვილი და ეს კარგად არის და რაღაც სერიოზული იმით გმირებად გამოყავთ უკვე ძალიან ბევრი და ანგრევენ და აქცევენ ამ ქვეყანას. ესე იგი პრეზიდენტმა ეს არ გაიზიარა. რა უთხარით პარტიებს? პარტიებს მივმართეთ. აი აგერ ხო ვიყავით მონაწილენი გელათის მეცნიერთა კონგრესის მიმართო პარტიებისადმი პოლიტიკოსებისადმი. საჯარო მიმართვა აი. თქვენ იყავით ამის წამყვანი. დიახ. საბურამოში გავაკეთეთ ხომ? თქვენ მიყავდათ ამაზე უკეთესი რაც არის აგერ ერთ გვერდზე ჩამოყალიბებული ისტორია ადასტურებს რომ ქვეყანაში კრიზისი მაშინაა როცა ქვეყნის შიგნით გვაქვს დაპირისპირება და ეს კრიზისი მით უფრო ღრმაა რაც უფრო მწარეა დაპირისპირება. ისტორია ადასტურებს იმასაც რომ ქვეყანა მხოლოდ მაშინ გამოდიოდა კრიზისიდან როცა დაპირისპირებული მხარეები ახერხებდნენ ერთმანეთთან საუბარს და შეთანხმებას ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე. ჩვენ სწორედ ამ ხედვით გთავაზობთ მეცნიერებისა და პარტიების, პოლიტიკოსების დიდ დისკუსიის დაწყებას საგურამოში. პირდაპირ და მოკიდვის გარეშე ვამბობთ, დრო აყენებს ასეთი შეხვედრის აუცილებლობას და არა გონია ამაზე უარის თქმას რომელიმე პოლიტიკურმა ძალამ, თუ მას ოდნავ მაინც გააჩნია პასუხისმგებლობა ხალხისა და ქვეყნის წინაშე. გადავდგათ ეს ნაბიჯი, ხალხი ამას ელოდება, რეალურია და ჩვენ შეგვიძლია კრიზისი ვაქციოთ განვითარების შესაძლებლობად. აი ახლა თქვი, რომელი მოვიდა და გაეცი მერე პასუხი. არ არის ამ დოკუმენტებით გაცემული პასუხი. ამიტომ ბიჭო, ყველაფერს რო თავი დავანებოთ ბატონ თენგიზ. ესე იგი, თქვენ ძალიან კარგად გახსოვს, რომ მეცნიერთა კონგრესმა როცა არჩევნებზე 10 წელია შევიდეთ არ შევიდეთ პარლამენტში, რა დავწერეთ მაშინ? რომ ყველა იმას აქვს სიცოცხლის უფლება. კაი, თქვენ ამბობთ უარს, ხო მეცნიერთა კონგრესმა დაწერა. დათქმით საერთაშორისო ორგანიზაციების მონაწილეობით დათქმა გააკეთეთ, რომ ერთი წლის თავზე ტარდება არჩევნები და შედით პარლამენტში. 48% გაქვს. თქვენ გინახავთ მსოფლიოში, მე რა უთხრა უცხოელებს, რომლებიც იმ პოლიტიკურ ძალებს უჭერენ მხარს, კი გაყალბდა არჩევნები. გაყალბდა, ამერიკაშიც ამბობენ, სხვაგანაც ამბობენ, არ შედიან პარლამენტში, ხო არ შეიძლება ეგეთი რამე რა. აი კიდევ ერთხელ გიმეორებ რა, 48% რო ოპოზიცია იყოს დღეს პარლამენტში ბატონ თენგიზ, ეს ხო სხვა ქვეყანა იქნება. ვინ მოიტანა ეს დაჭერების ქვეყანა? მოიტანა ხელისუფლებამ, ოპოზიციამ, ხელისუფლებისა და ოპოზიციის ერთმანეთისადმი ბიოლოგიურმა სიძულვილმა. ბიოლოგიური სიძულვილით არ უნდა ბრძოლდეს შენი მტერიც, თუ ბიბლიას ვიღებ ჩვენ და გიყვარდეს მტერი შენიო და ესენი იწყებენ, გამოვა ხელისუფლება და ტრაბახობს 100-ია. გამო ეხლა ტყუილებით, ა? ტყუილები, კაცო, აგერ გუშინ წინ ეხლა დღეს დამავიწყდა რომ მეთქვა ერთ-ერთი გადაცემა იყო, ამის წინ ერთმა აი ბატონო თემო სტატისტიკის ის აყალბებს კაცო და პარლამენტი აი შეხედეთ რა გააკეთა იმ პიროვნებამ და აი აგერ პური მიდევს დღეს ვაჩვენებდით ამაში ერთმა პიროვნებამ დამირეკა და მითხრა რომ წავიდეთ თუ ერთი მაღაზიაშიო და მეო გაჩვენებო ფასები ქონდა მოტანილი რა ღირს იტალიაში, რა ღირს ინგლისში. ამის წინ აქ გამოვიდა ბატონი ბაჩიაშვილი და მოიყვანა მსოფლიოს 7 ქალაქის ის ანალიზი და ჩვენ ყველაზე ძვირი სოსო ბაჩიაშვილი. დიახ. ესე იგი ამ პიროვნებამ მე სოსო ბაჩიაშვილი სერიოზული ექსპერტი. სოსო ბაჩიაშვილმა გააკეთა ეს თვითონ მაგათმა იურიდიულმა ჯგუფმა გააკეთა და უნიკალური ანალიზები მოიტანა. მაგრამ ამ პიროვნებამ შემიყვანა ერთ-ერთ ძლიერ სუპერმარკეტში და მითხრა რომ ეს ჩვენთან რო ეწერა 10 ლარი, იქ ღირს 3-4 ლარი. იქ ანუ ჩვენთან 50-60% უფრო ძვირია ყველაფერი. ბიჭო, გამოდიხარ ულტრა მემარჯვენე ქვეყნებზე უფრო ბატონო მეუბნები, მაგრამ ცირკი რა არის? ცუდი სიტყვა ვთქვი, რა ცირკი არის, კატასტროფა ის არის ბატონო თენგიზ, რომ ესე იგი ადამიანებს რა გონია, როცა ეუბნებიან, რომ გაიზარდა 7, 8, 10%-ით, ბიჭო, გაიზარდა, აბა რა იქნება, როდესაც მე გუშინ პირობითად ვამბობ, ბარში ვაძლევდი 3 ლარს და დღეს რო ვაძლევ 20 ლარს. როდესაც მე პური ვნახე აგერ, რომელსაც აი დღეს ექსპერტებმა თქვეს, რომ ასე შეხვეული პური ამაში 2 ლარი, 12 ლარი აწერია. ესე იგი 6ჯერ გაიზარდა ყველაფერზე ფასი, ხო? ესე იგი 6ჯერ გაიზარდა ერთი არის ეროვნული შემოწირულობა. ეგ არის სოციალური გენოციდი ბატონო თემო, მაკვალიფიკაცია. ამიტომ ბატონო თენგიზ, მე იმით ვამთავრებ, რომ ვარ ბედნიერი, რომ თქვენთან სხვებთან ერთად ვართ იმ გუნდში, რომელიც იბრძვის არა ხელისუფლებისთვის, არამედ იბრძვის საქართველოსთვის, არ ებრძვის არც ბიძინა ივანიშვილს, არ ებრძვის არც ნაცმოძრაობას და არავის, ამბობს, რომ ჩვენ ყველანი ვჭირდებით ამ ქვეყანას, რომ საჭირო არის მოვძებნოთ საერთო ენა, შეხების წერტილები იმაზე, რომ მოდით მომავლის საქართველო, ვის როგორი ხედვა გაქვთ, გამოიტანეთ ხელისუფლებამ, გამოიტანოს მეცნიერებათა აკადემიამ, გამოიტანოს მეცნიერთა კონგრესი, გამოიტანოს ყველა პარტიამ, იყოს პირდაპირი გადაცემით, მოისმინოს ხალხმა, მერე შევკრათ ეს ყველაფერი და უთხრათ ხალხო, მოდით ეხლა რაც ყველამ ცალ-ცალკე თქვით, შევკრათ დამოუკიდებელი ექსპერტებისგან ისო და გაკეთეს პროგრამა და მოდით გავერთიანდეთ, აი ამ წიგნით გავერთიანდეთ. ამ წიგნით კიდე ესე დაიჭირეთ კიდე ერთად. გეთანხმები კაცო, ეს არის სასწაული რამ, ინდუსტრიული სოფელი მომავლის ისა, სასწაული რამე ეს, ბატონი პაატა საერთოდ ამ მიმართულებით და ისინი რაც ჩვენ გვაქვს აგერ გაკეთებული, ხო? ეხლა ჩვენი პოზიცია რა არის? მე ვაყალიბებ კონკრეტულად და ვამბობ, ჩვენ სექტემბრისთვის უნდა შევძლოთ, სექტემბერში უკვე უნდა დაიწყოს პარალელურმა პარლამენტმა მუშაობა, საზოგადოებრივმა პარლამენტმა, ხალხმა უნდა დაინახოს როგორი ხალხი გვყავს, თანაც ეს არ უნდა იყოს მყარი, თუ ვინმე ახალი გამოჩნდება კარგი მექანიზმი იქნება იქ, რომ როგორ შეიძლება იგი გახდეს ამის წევრი. ელასტიური უნდა იყოს. დიახ, ეს ერთი უნდა დაინახოს ხალხმა ეს, მათი გადაცემები ალტერნატიული სქემები, მოდელები და პროექტები. პირდაპირი გადაცემით უნდა მიდიოდეს მის, რომელი ტელევიზიაც გადაცემს, ბედნიერებაა. ჩვენ იმიტომ გვაქვს მეცნიერთა კონგრესში აღებული ეს 2 საათი, რომ არავის არ ქონდეს 2 და 3 საათი, რომ ჩვენ ამ დროში ჩავჯდებით და იქნება პირდაპირ გადაცემები იმ პარლამენტის. და შემდგომში ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის? ჩვენ ვეუბნებით იმას, რომ გვაქვს პროგრამები, გვაქვს ტრიბუნა, სადაც შეიძლება გამოვიდეს და არის პარლამენტი, მე ვამთავრებ უკვე ამას და თქვენი იყოს ამის იმით, გვაქვს, მე ვამბობ ხალხს იმედი უნდა მივცეთ, არავით არის, ციხეში აღარავინ აღარ დარჩება, როცა ეს დაიწყებს მუშაობას, ყველა გარეთ აბა დღეს ეხლა ქუჩაში გამოსვლა და რატო დაიჭირე და ლოზუნგი და კიდე მეორეს ამატებენ, ესენი ხო არ არიან ადამიანები, რომლებიც დემოკრატიულად ჩვენ გვყავს ხელისუფლება, რომელსაც ეშინია ინტელექტის. ნამდვილად. საკუთარი თავის ეშინია. მეც ბოლოში ვიტყოდი ბატონო თემო, კიდე ეს ახლა კიდე ერთხელ დავრწმუნდი, რომ ის მიღებული გადაწყვეტილებები, რაც რეფერენდუმით აისახა აფხაზეთში, აფხაზეთის ყველა იმაში, ამას რო განუწყვეტ, ეს არის ფასდაუდებელი რაღაც ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის ქვაკუთხედი, ასევე ცხინვალის რეგიონში მიღებული ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები, რომელიც სხვათა შორის ელცინმა ზვიად გამსახურდიასთან დაადასტურა როგორც ასეთი. ამიტომ ის საკითხები ახლა იმას რო იბარებენ იქ რაღაც ჩორჩანას საკითხებზე, სამარცხვინო რაღაცას უყურე რა ვნახე ეს, ასეთი ხულიგნურ ძველი ბიჭურ რაღაც ესეთი აგდებული ერთმანეთში ტონით ლაპარაკი და ნუ რა ვიცი ეხლა ამ ადამიანმა ერთი რაღაც მართლა ისეთი კარგი საქმე გააკეთა მაგის პრემიერობაზე, მაღალი აზრის არასოდეს არ ყოფილვარ გახარიას შეხახული ლაპარაკი, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩორჩანას შემთხვევაში ეს კაცი საგუშაგო დადგა და ესენი ედავებიან რატო დადგიო ესეო და ამის შედეგად დაიკარგა მილიონ კვადრატულ კილომეტრზე მეტიო. კაცო, რო დაიკარგა დღეს მეუბნები ამას და თუ დაიკარგა ჯერ ბატონო თემო დაკარგვა რას ნიშნავს? დაკარგვა არის ტერიტორია იურიდიულად, სამართლებრივად, ომის შედეგად, რის შედეგად, ადმინისტრაციული გადაადგილების შედეგად თუ როგორ არის? ახლა მე რო ჩემი ნებაყოფილობით არ დამithმია ოთარ ჭილაძე როგორც რა თქმა უნდა ის ყველაფერი არის, არაფერი დაკარგული არ არის. არაფერი. ესენი არქმევენ სახელს და ზუსტად როგორც დავით გარეჯთან მოიქცენ პრიმიტიულად და უკაცრავად და შეტენეს ეს რაღაც თავიანთი დანაშაულებები სხვას გადააბრალეს, ზუსტად იგივე ხდება. მე რო ახლა იქ რო ჩავდივარ ბატონო თემო, იქ ის არის გამსვლელი ადმინისტრაციული ცენტრი ორსანტიაში, დედაჩემის სოფელი იქ ახლოს დარჩელი და იქ ჩავდივარ ხოლმე ხშირად რა. სხვათა შორის და იქ ახლა ვერ გავიგე რა, ის ტერიტორია ახლა დაკარგულია თუ როგორ არის? მართვის პუნქტი რო არის ბატონო თემო, ენგურის რო არის, ერთი მხარე ჩვენი რო არის, მეორე აფხაზეთის რუსეთის. ის ახლა დაკარგულია თუ არ არის დაკარგული? ის თუ დაკარგულია, ეს ჩორჩანას ტერიტორია რატოა დაკარგული? ამ საკითხებზე რაღაც ესეთი საბავშვო კუკუდამალობანაიას თავი დაანებეთ, როგორც ასეთი, თუ მეცნიერულად ლაპარაკობთ, პოლიტიკურად სამართლებრივად, მაშინ გამართულად ილაპარაკეთ როგორც ასეთი. ჩვენ მამუკა არეშიძეს აქვს რაღაც ისინი, მე მინდა მერე თქვენ წაიკითხოთ ეს და იქნებ თქვენ და რამდენიმე პიროვნებამ ჩვენ მამუკა არეშიძე და კიდე სხვები მოვიწვიოთ და იყოს რა აჯანყება და ესენი და ესენი. კარგით რა, ეს ქუჩის პოლიტიკა უნდა დამთავრდეს და ხალხიც უნდა მიხვდეს ამას, მაგრამ ხელისუფლება უნდა მივაჩვიოთ იმას, რომ წესიერი არჩევნები ჩატარდეს. მე რა მინდა ბატონო თენგიზ, აი ერთ წუთში მინდა გითხრათ ერთ რომელიც თქვენთვისაც ჩემც სასიხარულოა. აი აგერ მაქვს ეხლა ერთი რამ, რომელიც აი ამ დღეებში აი ასეთი 103 წლის ქალბატონია ელენე აბაშიძე, რომელმაც რეკომენდაცია მისცა სწორედ მედია აბაშიძეს, რომ და ნუ არა მარტო რამდენიმე პიროვნება მოვიდა ისეთი და ამ დღეებში ვნახე მედია აბაშიძემ გაუგზავნა ერთ-ერთ პიროვნებას რაღაცა რო შეთანხმდნენ და იმან არ გააკეთა და რა უთხრა, თქვენ უსაქმურები ხო არა ხართო? მე უსაქმურებთან კაცრად უთხრა რა. უსაქმურებთან ვერ ვიმუშაებთო და თქვენ თუ ამას არ გააკეთებთო, თქვენც კარგად იყავით და თემურ შაშიაშვილიც კარგად იყოსო. მე ვარო პრაქტიკული პიროვნებაო და მოქმედებ ძალიან. ბედნიერება ამ ქალმა თქვა, რომ თქვენ ისეთი პროგრამები გაქვთო, თქვენ ისეთი რამეები გაქვთ, მე ვარ აღფრთოვანებულიო, ჩემს გარემოში უკვე 100-მდე კაცს მოუყევიო, უთხარი და აქ როგორც იტყვიან, დავაავადმყოფე ამ პროგრამებით და ამ ტელევიზიას უყურებენ უკვე და თქვა ის, რომ მე ეხლა დაურეკავ ყველა ვინმეს ქუჩაში შეიძლება გავაჩერო ადამიანი და უთხრა, რომ ასეთი ტელევიზია არის და ერთი ლარი მიეხმარე შენ და ვიღაცა ასეთი პიროვნებები გამოჩნდნენ. ქვეყანას რა გაქვს შესაშინებელი ხალხო, ეს პოლიტიკოსები, რომლებმაც აქამდე მე ჩემი ჩათვლით მივიყვანეთ ჩვენ საქმე, ესენი ჩვენს ბოდიშს უნდა უხდიდნენ საზოგადოებას და არა მირბიან ციხეში, უხარიათ რომ ციხეში არიან, იმიტომ რომ გარეთ გაკეთება არაფრის შეუძლიათ და ვაპირებენ იმას, რომ ვიღაცა რაღაცას მოახდენს გარეთ, გამოვლენ გარეთ და დამიხდებიან, მოაჯიდებიან გმირები ეგეთ. კარგით რა, მივხედოთ ქვეყანას, ქვეყნის გადარჩენა არის მეცნიერების და ხალხის შეერთებაში. თუ ვართ მაგრები, თქვენც ბატონო თენგიზ პირველ პარლამენტში ვისაც ღირსება გაგვაჩნდა იმ გამსახურდიას პარლამენტი რო ქვიოდა, შემდგომ პარლამენტებში ვინც ღირსეული ადამიანები იყვნენ და საპარლამენტო ასამბლეა ჩვენ გვაქვს, რა თქმა უნდა, თუ ჩვენ გვაქვს ღირსება, ვიბრძოლოთ იმის ივანიშვილის წინააღმდეგ კი არა და ნაციონალური მოძრაობის და ოცნების წინააღმდეგ კი არა, ვიბრძოლოთ იმისთვის, რომ ასეთ კარგ მეცნიერულ პროგრამებში შევაყაროთ საფუძველი და მიზიდულობის ცენტრი მაგარი ტელევიზია და ვთქვათ, რომ გაგვაერთიანოს საქართველოს ინტეგრალური რესურსების მოქმედებაში მოყვანის პროგრამა. აი ამ იმაში მოკლედ როგორ სანამ დაგამშვიდობებ ამ წიგნში და ბატონი პაატას კოღუაში წიგნში რა წერია, საქართველო არის უმდიდრესი ქვეყანა, ძალიან მდიდარი ქვეყანა, ულტრამდიდარი ქვეყანა, ოღონდ ამ ყველაფერს სჭირდება სწორი ათვისება, სწორი აღმოჩენა და რაც მთავარია, სწორი სოციალური სამართლიანობის პრინციპით გათვალისწინებით ამ ნედლეულის აღწერა, დაფუძნება, მისი განკარგვა სამართლებრივად და სამართლიანად, ისე რომ დაარწმუნო საკუთარი მოსახლეობა და არა ბანდიტიზმში გადავარდე. ანალოგიურად პაატას წიგნში, აი ამ ინდუსტრიულ სოფელში დეტალურად მათემატიკურად არის მოყვანილი, დადასტურებული, რომ საქართველოს შეუძლია 12 მილიონი მოსახლე გამოკვებოს რა. დეტალურად მაშინ ინტელექტი მომართავს და ფული. ინტელექტს ფასი ექნება. ფული ნუ გონია, ფული ანგრევს დღეს ამ ქვეყანას. თუ ახლა უფლება კი არ ანგრევს, ფული ანგრევს. ფულია პოლიტიკაში და დაინგრა ეს ქვეყანა. ნამდვილად. ამიტომ იმედი გამოვთქვათ, რომ ყველას ეშველება. მინდა სრული სოლიდარობა გამოვუცხადო უსამართლოდ დატუსაღებულ ადამიანებს, როგორც ასეთი, კიდე ერთხელ ბადრი ჯაფარიძეს მინდა აქედან კიდე ერთხელ სოლიდარობა გამოვთქვა და იმედი გამოვთქვა, რომ ჩვენ მოვნახავთ იმ თანაკვეთის წერტილებს, რომელიც ასახულია საუკეთესო საზოგადოებაში და ამ კომბინაციის შედეგად ჩვენ გამოვალთ ამ უღრანი ტყეებიდან, რომელშიც დღესდღეობით ვიმყოფ. მადლობ დღევანდელი საღამოსთვის, მადლობ ბატონო თემო ადმინისტრაციას, ტელევიზიას და რა ვიცი. სასიამოვნოა თქვენთან თანამშრომლობა და ჩვენ ვიპოვოთ ერთმანეთი. გაძლიერდით პირველი უზენაეს საბჭოს წევრებო და პასუხისმგებლობა ავიღოთ ყველა. ჩვენ ასეთ საქართველოსთვის არ მოგვიწერია ხელი და არ გვიბრძოლია ასეთ საქართველოსთვის და ჩვენ ხელი შეგივათ რა. მოვაწერეთ იმას, რაც მერაბ კოსტავამ თქვა. ერთმანეთი უნდა მოუნახოთ და თუ ვერ მოუნახეთ, განგება ესეთ განსაცდელს მოგვიწყობს, რომ ბნელ ოთახში დავიწყებთ ერთმანეთს. აი ეს აუხდათ სულ ყველას, გადახედეთ ვინ სად იმყოფება და აქედან რომ გამოვიდეთ ამ მოუხმო ჩვენ დიდ ფასეულობებს, დიდ ტრადიციებს, სულიერებას და აი ამ სულიერების და იესო ქრისტე რო ბრძანებს კეისარს კეისრისა და ღმერთს ღვთისა, ეს უნდა იყოს გაგებული და არა დანაშაულებრივად გაგებული, როგორც ამას სხვადასხვა ინსტიტუტები სამწუხაროდ ახდენენ. მადლობთ ყურადღებისათვის, კარგად ბრძანდებოდეთ.